გამარჯობათ მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენ სენუას საგა Hellblade-ის განხილვას. სანამ დავიწყებდეთ გამოიწერი არხი, რომ არ გამოტოვო სიახლეები, წავედით. ყველა მიცით, ეს თამაში ის 21 მაისს გამოვიდა და ალბათ ბევრიც ელოდებოდით, მათ შორის მეც. ვისაუბროთ მის პლუსებზე და მინუსებზე. Xbox Game Studios ექსკლუზივია და ფასი $50. მისი პირველი ნაწილი Hellblade: Senua's Sacrifice იყო მაქსიმალურად კინემატოგრაფიული, რომლის სიუჟეტი იყო გოგონაზე სახელად Senua, რომელიც ფსიქოზით იტანჯება. აქვს ჰალუცინაციები და გაუთავებელი ხმები ესმის. პირველმა ნაწილმა დაიმსახურა მოთამაშეებისგან სითბო ცოტა კრიტიკა და მოიგო მათი გული. ასევე თამაშმა მიიღო რამოდენიმე პრიზი საუკეთესო თამაში თავის ჟანრში, საუკეთესო აუდიო და მისმა ავტორმაც საუკეთესო ნაშრომში მიიღო პრიზი. 7 წლის მერე გვეღირსა გაგრძელება. მეორე ნაწილში მთავარი გმირი ხდება ისლანდიაში, ვიკინგების ეპოქაში. გოგონას ელოდება ბევრი დაბრკოლება და საფრთხე. თავ ჩაუხრელად მიიწევს წინ და არინდობს არავის, რადგან შურის ძიებას წყურია. რაც უფრო წინ მიიწევს, ნელ-ნელა ხდება, რომ შემხვედრი ადამიანები მას გვანან და იტანჯებიან ისინიც. შურის ძიების სურვილი უქრება და ნელ-ნელა ცდილობს დაეხმაროს, ვინც იტანჯება. ფსიქოზი, უსაზღვრო ეჭვები, შფოთვები, შიში, ტკივილი და შურის ძიების წყურვილი. დრო და დრო, რაც უფრო თამაშობთ, თქვენს განიცდით იგივეს, რასაც ცენულა. რაღაც მომენტში ეკრანთან მჯდომი მოთამაშე კონტროლერით ხელში საკუთარ თავსაც შეიძლება კითხოს: შევძლებ გავიარო ეს? სიქველი მოგვითხრობს შემდეგ ეტაპს ცენულას შინაგან სამყაროზე. იგი შეეგუა ყველაფერს პირველ ნაწილში, მაგრამ ის ფაქტი კიდევ ვერ დაიჯერა, რომ მისი ყველა უბედურების მომტანი მამამისია. სენუას ტრაგედია თუ დიდად არ მიგაქვთ ახლოს გონებასთან, შესაძლოა დაგაინტერესოთ გარე კონფლიქტმა. საფრთხე გიგანტების სახით ან დატერორებული უმწეო ხალხი, რომელიც გადარჩენას ვერ პოულობს და მსხვერპლ შეწირვით ცდილობს მოინანიოს ცოდვები ან უბრალოდ ეთაყვანო. ზოგის კი შეეგუა ბედს და იცის, რომ მალე მოაკითხავს სიკვდილი. მოკლედ რომ ვთქვათ, Hellblade-ის სიუჟეტი კარგად გამოკვეთილია და Ninja Theory კარგად მოგვაწოდა თავისი სათქმელი. თამაშის დასასრულმა კი შეიძლება დაგტოვოთ ჩაფიქრებული და ტიტრებს ბოლომდე უყუროთ და ვერ გაანალიზოთ, რომ მორჩა. Senua Saga Hellblade-ი ეს ჟანრის ამაყი წარმომადგენელია, ცნობილი როგორც სიარულის სიმულატორი თავსატეხების და ბრძოლის ეფექტებით. თამაშის განმავლობაში ბევრს დადიხართ, ცოცავთ და ისმენთ საუბარს პერსონაჟებს შორის. მთლიანი თამაში მხოლოდ წინ ან უკან წასვლის ღილაკებით რომ არ შემოიფარგლებოდეს, შემქმნელებმა ჩაამატეს თავსატეხები, საკმაოდ პრიმიტიული და ერთფეროვანი. როცა სენუა ვინმე ემუქრება, მას არაფერი რჩება გარდა იმისა, რომ აიღოს ხმალი და დაიწყოს ბრძოლა. წინა ნაწილთან შედარებით ბრძოლის მექანიზმი იგივე დარჩა და არაფრით განსხვავდება მეორე ნაწილისგან. ორი ვარიანტი მხოლოდ დარტყმა და დაცვა. ამას ზევიდან ემატება სენუა შესაძლებლობები, რაცა დროის გაჩერება და გაუჩერებელი შეტევების კომბინაცია. დადგმა და რეჟისურა ეს კიდევ ერთი პლუსია მეორე ნაწილისთვის. თამაშის განმავლობაში შეგრძნებაა შეუჩერებელი მოქმედების, რის გამოც ვერ ასწრებთ ყურადღების ყვარამეზე გადატანას და დაძაბულობ. მაგრამ სადამდე უნდა გაგრძელდეს ეს დაძაბულობა, ნუ თუ არ მოგბეზდება? ახლა ვისაუბროთ თამაშის ხმაზე და გრაფიკაზე. ხმები თამაში არამარტო კარგი, არამედ საუკეთესოა, როგორც პირველში. შემქმნელებმა გამოიყენეს ორმხრივი ხმა. სწორედ ამის გამო ორივე ნაწილი რეკომენდებულია ითამაშოთ ყურსასმენებში. მოგეჩვენებათ, რომ სენუა ზურგს უკან მოძრაობს და ხმები, რომელიც მას ესმის, თქვენს თავში გეგონებათ. საუნდტრეკები თამაში ცალკე ქებას იმსახურებს. ყველა კომპოზიცია იდეალურადაა შერჩეული. რაც შეეხება გრაფიკას, ეს ნამდვილი შემდეგი თაობაა. პროექტის შიდა მხარეს თავისუფლად შეგვიძლია დავარქვათ, რომ მაღალტექნოლოგიური და საუკეთესოა საუკეთესოთა შორის. აქვს მაქსიმალურად დეტალიზირებული ტექსტურები, კარგი ფერების გამა, შუქი და ჩრდილები. ყველაფერი უახლოვდება იმ დონეს, რომ ახლოსაა ფოტორეალიზმთან. ეს ყველაფერი ისეა შერწყმული ერთმანეთთან, რომ არ ჩამოუვარდება 2018 წელს გამოსულ God of War-ს. ყველა ანიმაცია, კამერის მოძრაობა და მთავარი გმირის მოქმედება გავიწყებს ნაკლოვანებებს. მთლიანი თამაში მიმდინარეობს ყოველგვარი ჩატვირთვის გარეშე და ერთი კადრით. ყველაფერი ეს ბადებს კინემატოგრაფიულ გამოცდილებას, რაც ვნებს Hellblade 2-ს როგორც თამაშს. ამის ფორმულა მარტივია: რაც ღრმად აქვს კინემატოგრაფიული ელემენტები, მით უფრო ადვილია თამაში. ეს ყველაფერი იკითხება ბრძოლის დროს. ღრმად ხარ ჩართული, მაგრამ რეჟისურა და ერთფეროვნება ყველაფერს აფუჭებს.
Hellblade 2-ს არ გამომართლა გამომშვებთან. კომპანია Microsoft-ი საერთოდ არ არეკლამებდა თამაშს, რაც თამაში ჩავარდნამდე მიიყვანა. დაპირებული რეკლამა კომპანიამ გამოსვლამდე 21 დღით ადრე გააკეთა, ჩაუშვა სკრინშოტები სოციალურ ქსელ X-ში. თუ არ იცით, ესაა ყოფილი Twitter-ი და 1-45-იანი ფილმი ფსიქოზე. გამოსვლის დღიდან Hellblade 2-მა ვერ მოახერხა პირველი ნაწილის მოთამაშეების მაჩვენებელს გადაეჭარბებინა. 3982 ყოველს, მეორე ნაწილს ხოლო 5643 პირველს. კომპანიას იმდენად ეკიდა, რომ რამოდენიმე ქვეყნებიდან წინასწარი ყიდვაც გააქრო. Hellblade 2 ფილმია ვიდრე თამაში, დააჭირე წინწასვლას და ყველაფერი თვითონ მოხდება. სასიამოვნოა სათამაშო, თუ მოთამაშეს აქვს იმის ნერვები გაუძლოს ამდენ ემოციას ერთდროულად, რადგან აქვს საუკეთესო გრაფიკა, დიზაინი და ატმოსფერო. მაგრამ ცუდია ერთფეროვანი საბრძოლო სისტემა და თავსატეხები. დასაწყისიდან დასასრულამდე დაგჭირდებათ 6 საათი. ამ დროის განმავლობაში შემქმნელები ცდილობენ დაგანახოთ ისტორია, გახსნიან თავსატეხები, გაგაუცნონ გარემოთი და არაჩვეულებრივი ხმის ეფექტები, რასაც მთლიანად თამაში შეყვარ. მათ შეძლეს Unreal Engine 5-ის ყველა ფუნქცია გამოეწურათ და დაედოთ შედეგი. გადავიდეთ შეჯამებაზე და ჩამოთვალოთ პლუს მინუსები. შესანიშნავი გრაფიკა ახლო ფოტორეალიზმთან, კარგი ხმები, კარგი ოპტიმიზაცია, არც თუ ისე ცუდი ბრძოლები, რომელიც გძაბავს და აწკაპონებს რილაქს, ვერ ხვდები როდის რჩება ფილმის ეფექტი. მინუსები: საკამათო სიუჟეტი, უფრო მეტიც შეეძლოთ, ერთფეროვანი საბრძოლო სეგმენტები, როდესაც თამაშს გავდიოდი ყველა ბრძოლის დროს, პერსონაჟები იგივე მოძრაობებს აკეთებდნენ, ოღონდ სხვადასხვა მტრები იყვნენ. ერთფეროვანი თავსატეხები იმდენად ადვილი და ბევრი, რომ უკვე გაღიზიანებს, როცა ხვდება, ფიქრობ, რომ გიწევს ტყუილად წინ და უკან სიარული. თუ გაგიჩნდება სურვილი, რომ ითამაშოთ, ნუ გადაიხდით $50 ამ Xbox-ის ფასნუ იყიდით და კომენტარებ და მოგცემთ უფასო ვერსიას. ასევე დავდებ ვიდეოსაც, სადაც გასწავლით, როგორ მოაშოთ ფილმის ეფექტი შავი ზოლები ეკრანზე, რომ იყოს full screen-ზე. მადლობა ყურადღებისთვის დღეისათვის. სულ ეს იყო გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეები. დროებით.